Kachnia Rogor Shekhedav Tamsakas Ogexenebatro, Sazugadovri Jandatsva, the Sazugadovri Jandatsvis, specialist Gahlavan, Zalian, Mothona, the specialist. Samsukharot, Kwanashi, Wax deficit, Sazugadovri Jandatsvis, specialist. Sashual Wasaki, who is Sazogado, Jandatsuashi, Munushawe, Adamian Nebis, Sakmot, Mahali, Chuenam Adamian Resursebis, Kasan Vitarebulat, Seriozulat, Musha. Kalbaton, the Pate, Habulian, Romesat, Mezalian Kargatwitsno, Mashem de Grat Sazogado, Jandats with Samsaku, Sheikh, Nakavana, Shidaisi, Wataskaras of Musa, Hutmet, Yotmosa, Teksmet, its levy. Mashem de Mushaops. Am Samsafush. Mogesaneva, Samske Jawaheti, Chonic Witness, Gansaputrebuli region. Da Ik Samsuharo, Chuanguak, Seriozuli, Deficiti, Qualificuri, Adamianuri Resource Service, Amdaksh. Amitom, Sular Megrisro, Tauda de Bulli, Kalbatoni, Shades Leva, Ramodenime, Man, it is Pala Utrekunjuli, Samske Jawaheti. It's not Osakleopas Zalian Kargat. Amiton, Sular Mekusro, Pate Shadesleva, Musha of this Ramodenime Adgils, Emidoro, is Zalian Mothona, the specialist, Rosa Rame, as it was, Epidapet Keva, Didihon is the Bebe, Sanska Jawahe, Chigasatare, Zirita, that were no bit patis. Emidoro Pati, Sodania, Pati, Amutsdilia, Pati, Erdgulia, Pati. Sakmis to his Tauda de Bulia and followed them called Madlova Kutunis Mas. As Marto Samske Java Hechera, Rime, Tolar Git Haritro. Chuen Ganwitz did Seriozulata, Gamuchin da Echlats, Regionepsi, Sazogadovru, Jandas, specialist of his Nakilovos, Aechlam, Tower of his Dadgeni Levit, Tovet, the Covid, Sperioci, Echlam, Tower of Amide, Kuranashi, Asiad Gil, Dabu Matarum, Ahal Gazdebi. Every unda concursit shevarchiot da gamuatskhade teget samskhe javakhetshi vis unda siamounebit akhalgazdobas vins da interesebulia epidemiologit preventsiuli meditsinit aviqvant rom gaitsvnan isini istavlon da ganvitarden imiton ro sachiroa es qela regionshi erti da igive problema gvaqs samtsukhado amiton bev regionshi chveni specialistebi მუშაობენ საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრებში, მუშაობენ ეპიდემიოლოგებად საავადმყოფოებში, მუშაობენ სხვადასხვა სამედიცინო დაწესებულებებში. იმიტომ რომ თუმცა ხელმძღვანელის პოზიციიდან ასე უსვავრო, იმიტომ რომ სერიოზული დეფიციტია. თქვათ კი ბატონო, ეხლა ვინც გამოაქვეყნა, ვიცის, გავეცანი მე იმას და თქვათ მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ ფატი დატოვოს თანამდებობა. ეს კარგი იქნება რეგიონისთვის თუ ცუდი იქნება მეთქა? ეს იქნება ძალიან ცუდი, გამიგეთ? ამიტომ ამისთან არამის დაშვება არ შეიძლება და როცა წერთ ასეთ რამეს, იქ გარდა ფაქტების აღნიშვნისა, ემათ ვთხოვრო ანალიზი გააკეთოს. კი ბატონო, მესმის რომ უხერხულობის ელემენტი შეიძლება იყოს, ასევე ძალიან კარგი გოგონა ყოს, მაგრამ ის ადგილობრივ სამსახურში არ არის. ის არის დაავადებათა კონტროლის ცენტრის რეგიონალური განყოფილების ხელმძღვანელი ნინო, ასევე თავდადებული. იცით როგორ მუშაობს ახლა ნინო? ყველა ღამეს ათენებენ ეგენი, ისე აქტიურად არიან. ახალგაზრდა გოგონა, ზარდი გოგონა, მესმის რომ დედის კვალზე წავიდა. მიუხედავად იმისა, რომ სამედიცინო განათლება არ აქვს, საზოგადოებრივი ჯანდაცვა ისწავლა ძალიან კარგად და მართავს რეგიონში ამ პროცესებს. ამიტომ როცა ასეთი რამე ქვეყნდება ხოლმე, მესმის, ეთანხმებით, რომ არის გარკვეულად უხერხულობის ელემენტი, მე ეს ძალიან კარგად ვიცი, ოდესაც დედა და შვილი, ვთქვათ, ერთი და იგივე მიმართულებით, მაგრამ ეს არ არის ურთიერთ დაქვემდებარება, კარგად გაითავისით. ეს არ არის ურთიერთ დაქვემდებარება. ფატი არის ადგილობრივი ხელისუფლების დაქვემდებარებაში, ხოლო ნინო გახლავთ დაავადებათა კონტროლის ცენტრის წარმომადგენელი, ანუ ცენტრალური ხელისუფლების დაქვემდებარებაში. ამიტომ ეს არ არის ინტერესთა კონფლიქტი, მაგრამ უხერხულობის ელემენტი ახლოს. მაგრამ ამავე დროს, როცა სასწორის ორპინაზე დევს, ხო, რომელი გადაწონის ამ შემთხვევაში ორივე და განსაკუთრებით ფატი, შეუცვლელია ამ ეტაპზე რეგიონისთვის. შეუცვლელია. ფატის გარეშე იქ რეგიონში რთული იქნება მუშაობა.
ამიტომ ეს უნდა გავითვალისწინოთ ხოლმე და როცა ასეთ ფაქტებს ვდებთ, ჯობია რომ ამას მოყვეს ანალიზიც. ეს შესწავლა უნდა დავიწყოთ აგეუბნებით მე რა ჩემს მოსაზრებას. ეხლა ამას თუ იურიდიული იმეებით მიუდგებით, თქვათ, მაშინ დარჩება საზოგადოებრივი ჯანდაცვის სამსახურის გარეშე ამ ეტაპზე. შეუცვლელი ამ ქვეყანაზე არავინ არ არის, მაგრამ ამ ეტაპზე დარჩება სამცხე ჯავახეთი საზოგადოებრივი ჯანდაცვის გამოცდილი სპეციალისტის გარეშე. აი, გავუშვით ეხლა ფატი ადგილზე, განთავისუფლეთ და ნახეთ მერე. Ivan, you don't.